სამოქალაქო საზოგადოება ჰილარი კლინტონს მათ მიერ მომზადებული საკანონმდებლო წინადადების მხარდაჭერას თხოვს. საუბარია საკანონმდებლო პაკეტზე, რომელიც ეგრეთ წოდებულ მასტ ქერის და მასტ ოფერის დანერგვას ეხება. განვითარებულ ქვეყნებში სამაუწყებლო საკაბელო კომპანიებს ქსელში ყველა ტელევიზიის ჩასმის ვალდებულება კანონით აკისრია. ვიდრე ქართველი არასამთავრობოების მიმართვას ჰილარი კლინტონი გაეცნობა, ეს შენგეხება წევრებმა უკვე იციან ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის პოზიცია. ჯონ ბასმა მასტკერის აუცილებლობაზე რეზონანსთან ინტერვიუში ისაუბრა. მასტკერის პრინციპების დანერგვა საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს ამორჩეულს მისცემს შესაძლებლობას, რომ მოისმინოს განსხვავებული აზრები, მოისმინოს განსხვავებული შეფასებები და ამ ორივეს მოსმენის შემდეგ საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს. დღევანდელ ვითარებაში ამ პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მასტკერის პრინციპის მიღება, იმიტომ რომ დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ სპეკულაციები იმაზე, რომ აი ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკების საგანი და ასე შემდეგ. საკაბელო კომპანიებში განმარტავენ, რომ ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში კანონის შესაბამისად იმოქმედებენ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით დაიწყო მსჯელობა, კამათი, მუშაობა და იმედია, რომ აღნიშნული საკითხი უახლოეს ხანებში განხილული იქნება და მიღებული იქნება. ეხლა ამ ეტაპზე ვიცით, რომ ამას ინიციატივის რეკომენდაციის სახე აქვს, როგორც კი იქნება კანონი ძალაში მიღებული, რა თქმა უნდა ჩვენი კომპანია იმოქმედებს კანონის შესაბამისად. ეგრეთ წოდებული მასტკერის მოთხოვნა უმრავლესობასა და არასამთავრობოებს შორის უთანხმოების მიზეზი თავიდანვე გახდა. მართველმა გუნდმა განაცხადა, რომ ახალ ინიციატივას მხარს არ დაუჭერს. ეს უკვე ტელევიზიის კომერციული საკითხებია, მოდით თქვენმა ხელმძღვანელობამ იმუშაოს ამ თემებზე, მე ნუ ვაფიქრებ ამ საკითხებზე. მთავარია, რომ საქართველოში დღეს ინფორმაციის ხელმისაწვდომობა არ არსებობს პრობლემა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი თბილის 5 ივნისს ეწვევა ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული შეხვდება თუ არა ის არასამთავრობო ორგანიზაციებს.